ფსიქოლოგი მედეა გელდიაშვილი შემოგვიერთა ტრავმის ფსიქოლოგიური მახასიათებლები როდის არის სპეციალისტის ჩართვა საჭირო ამ თემაზე ვისაუბრებთ მედეასთან ერთად მედეა დილამშტობისა მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ალბათ პირველ რიგში საინტერესოა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ტრავმა და სტრესი იმიტომ რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ არაერთი სტრესის გადალახვა გვიწევს მაგრამ ალბათ სხვა არის ტრავმა რაც უფრო სერიოზულ ჭრილობას თუ ნაიარევს ტოვებს ადამიანის სულში კი ბატონო ტრავმა ეს არის მოვლენა, რომელიც იწვევს ხშირად გახლეჩვას, რაც გულისხმობს, ხო? გარკვეული ნაწილი რჩება ადამიანში, რომელიც არის, ასე ვთქვათ, გადარჩენილი, რესურსული და ნაწილი, რომელშიც არის ეს მძიმე ემოციური განცდები, მწვავე ესეთი სტრესული რეაქციები. ტრავმა, ასე ვთქვათ, არის გარეძალების და შინაგანი რესურსების ურთიერთქმედების პროცესი. ტრავმას შეუძლია გამოიწვიოს მაგალითად ქცევის ცვლილება, ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ახდენს გავლენას, როგორც ფიზიკურად, ასევე ემოციური თვალსაზრისით, ხედვა ადამიანის, რწმენა წარმოდგენების ცხოვრების მიმართ. ფაქტობრივად არსებობს ცხოვრება ტრავმამდე და ტრავმის შემდგომ. თუ აქვს მნიშვნელობა ადამიანი რა ასაკში მიიღებს თქვა ამ ტრავმას, აი ბავშვობის ტრავმას თუ აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, ესეთი გამონათქვამი არსებობს, რომ თუ ბავშვობაში არ მქონდა ველოსიპედი, გავიზარდე, ვიყიდე ძვირადღირებული მანქანა, გამდიდრდი, მაგრამ აინც არ მქონდა ბავშვობაში ველოსიპედი. ანუ ეს ვერ ცვლის იმ რეალობას. მანქანა ველოსიპედი ვერ შეცვალა. ანუ აქედან გამომდინარე ბავშვობის ტრავმა არის თუ არა უფრო მძიმე, ვიდრე შეიძლება ზრდასრულ ასაკში მიღებული. ბავშვობის ტრავმა გავლენას ახდენს მთელ ზრდასრულ ასაკზე და მთელ ზრდასრულობაზე. გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვები როდესაც ტრავმირდებიან ხშირად ამაზე ინფორმაცია მშობელს არ აქვს. თავად ბავშვიც ხომ ვერ გრძნობს რა პროცესი მიდის ახლა მასში და როგორც ასეთი ინტერვენცია იგვიანებს ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა ტრავმა მიიღოს მოვლენისგან, რომელიც მოხდა, ან მოვლენისგან, რომელიც არ მოხდა პირობითად. არ მოხდა ეს რას ნიშნავს? ნახეთ რას ნიშნავს, რახაც ბავშვობაზე ვსაუბრობთ, ხო? მნიშვნელოვანი ამ დროს რა უსაფრთხო მიჯაჭვულობა, უპირობო მიმღებლობა გადარჩენისთვის, ფიზიკური, ემოციური ზრდისთვის და თუ ეს არ მოხდა, თუ ამის გამოცდილება არ შეიძინა ბავშვმა, ესეც ტრავმაა. მედეა, შეიძლება ესეც გაგვიგია და ამიტომ თქვენთან გადავამოწმოთ, შესაძლოა რაღაცას ზარსულ ასაკში ადამიანს რაღაც გამოვლენები ჰქონდეს და შეიძლება ეს ბავშვობაში მიღებული ტრავმის გამო იყოს, მაგრამ თვითონ ვერ ხვდებოდეს, რომ ეს არის, მაგრამ დარჩენილი რაღაც მეხსიერების კოდმა იჩინა სადღაც თავი? შესაძლოა ადამიანმა ინტროსპექციის, ან თვით ჩაღრმავების გზით ეს გააცნობიეროს, თუმცა არ ვიცი რამდენად თქვენ ხსმენიათ, აი ხშირად არის ხოლმე ამბობენ, რომ არაფერი მახსოვს ჩემი ბავშვობი და ბუნდოვნად მახსოვს. ან მეორეა, ესეც ამბობენ ხოლმე, რომ აი ამ ფაქტმა, არა, ნახეთ სხვა რამეს ვუპირობ. თუ აი ამ ფაქტმა ისევ დამაბრუნა 5 წლის ასაკში, 6 წლის ასაკში, ეს რას ნიშნავს, რომ რაღაც არის იქ ისეთი შინაარსი, რომელიც მძიმეა ჩემთვის გასახსენებლად, ამასთან შეხება, ამასთან ურთიერთობა მიუხედავად იმისა, რომ ახლა ზრდასრული ვარ, მიჭირს და ვიცი და ამას ჩემი ფსიქიკა ისხლიტავს. ეს მარტო ფაქტი კი არ შეიძლება იყოს, არამედ სურნელი. იმდენად არ მიყვარდა ბაღი, ახლაც რომ შევდივარ საბავშვო ბაღში და ის რაღაცნაირად სურნელი დგას ხოლმე, სუნი უფრო სწორად, რაღაც საკოების მოკლედ, ფაფის გასაკუთრებით და რომ ეს სუნი რომ წე, აი რაღაც რომ მომდის, აი საშინელ განწყობაზე ვხდები. სხვათაშორის არის ესეთ, როდესაც ფაქტურით, სუნით ხდება დამახსოვრება იმ უსიამოვნო, თქვათ, მოცემულობის, რომელშიც ვიყავით ბავშვობაში. ძალიან ხშირად რომ ფსიქიკა აღიდგენს ამას. არა, საინტერესოა. და აი რა შეიძლება ჩაითვალოს ბავშვისთვის ტრავმად? რატომ გეკითხებით? ბავშვისთვის სტრესი შეიძლება იყოს, თქვათ, ის რომ ბუნებრივ კვებას თავს ანებებს, თქვათ, რაღაც ეტაპზე. შემდგომ ბაღში მიდის, შემდეგ სკოლაში მიდის, რაღაცნაირად სხვა ოთახში გადადის, დასაძინებლად სხვა ლოგინში იძინებს. ეს ყველაფერი სტრესი არის, მაგრამ რა არის ტრავმა ბავშვისთვის, თქვათ? კი. ჩვენი ყოველდღიურობა ძალიან ბევრი სტრესორით არის დახუნწული, ხო? თუმცა ნახეთ, არსებობს მიკროტრავმები, ანუ ყოველდღიური ტრავმები, რომელსაც ადამიანი ბავშვი ეჩვევა. ეს რაღაცნაირად რუტინული ხდება. აი ის რომ ეს მატრავმირებელია, ყოველდღე ხდება. მაგალითად, ბავშვების შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს უგულებელყოფა, ემოციური, როდესაც ემოციურად ჩაურთველია მშობელი ბავშვის ცხოვრებაში. ნუ აღარაფერს ამბობ თუ ძალადობას აქ ადგილი, ხო? და მაკროტრავმები, რომლებიც ერთჯერადი მოვლენებია. ერთხელ მოხდა
გახდა და განმეორებითობა ამას არ ახასიათებს. ახლა რა არის აქ განსხვავება? მიკროტრავმები ხშირად არის ამოუცნობი. ყოველდღე ხდება ადამიანი ამას და რაღაცნაირად გახდა ეს ყოველდღე ურობის ნაწილი და ამის იდენტიფიკაცია არ ხდება, რომ ეს ჩემთვის მატრავმირებელია. მაკროტრავმას თავისთავად ჩვენს წინაშე მხელამოვლენა იჩენს თავს, რომ ამას ხებულობთ და ვხედავთ, რომ ეს ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი. თუმცა ბავშვების შემთხვევაში თქვენ ახსენეთ, თქვათ, რომ შესაძლოა ზუზუთი ყובה, წყდება, ან შესაძლოა თქვათ, შობელი აღარ მისცემ, თქვათ, ესეც ტრავმა არის ბავშვის. კი, თავისთავად, თუმცა ნახეთ, ეს არის ბუნებრივი ეტაპი, რასაც ის გაივლის. ახლა აქ ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა. ხშირად არის, ახლა ხარ თქვათ, ზუზუთი ყובהზე მივედით, ხო? ხშირად არის, შესაძლოა ურჩევენ ხოლმე შობელს. ბავშვა დაიძინოს, თქვათ, ოჯახის რომელიმე წევრთან, რომ შენ აღარ ხედავდეს ან სხვასთან ეს არ არის მიზანშეწონილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც აღარ აქვს, ეს ბუნებრივი კვება რაც არის და მეორე რომ დედაც აღარ ჩანს. ანუ ჩვენ შეგვიძლია ტრავმაში დავეხმაროთ, რომ მან ვთქვათ, ჯანსაღად დაძლიოს, ან პირიქით დაუმძიმოთ ეს მოცემულობა და ვთქვათ, შეუქცევადი პროცესით შეიძლება ხო წავიდეს აღარ. გასაგებია და ვთქვათ, როგორ ვეხმარებით ადამიანს უკვე ზრდასრულ ასაკში, როდესაც ბავშვობაში გარკვეულწილად აქვს ტრავმა მიღებული, შეიძლება ეს იყოს ფსიქოლოგიური ძალადობა, შეიძლება იყოს ფიზიკური ძალადობა, ან იყოს შემსწრე თვითონ მშობლების ძალადობის და ვთქვათ, კამათის, რაც ძალიან მტკივნეულია, ხო? საერთოდ ხდება თუ არა ესეთი მნიშვნელოვანი ტრავმების, რაც ბავშვობაში მიიღო ადამიანმა, იმის შემდგომ რაღაცნაირად აღმოფხვრა და დაცილება ემოციურად, თუ არის რაღაც ტრავმები ან გამომდინარე ადამიანისგან, რომ ვერ ივიწყებს და მაინც სადღაც ეს იჩენს თავს. დიახ, აღმოფხვრა არ ხდება. არასოდეს დავიწყება ჩვენი ცხოვრებიდან წაშლა ჩვენი ტრავმული გამოცდილების. არასოდეს არ ხდება. ცდელობაც კი უკვე ფიასკოს იწვევს, ხო? იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ნაწილი, ჩვენი ცხოვრების ნაწილი, ჩვენი გამოცდილება, ერთადერთი, რაც თქვა, ტრავმის გადამუშავებას უწყობს ხელს, რაც ტრავმისგან განკურნებას, თუ მაინცდამაინც ჩვენ ეს გვინდა რომ ჩავრთოთ, არის ის, რომ ამასთან ინტეგრირება მოხდეს, იმიტომ რომ მე ადამიანი ჩემი ტრავმებისგან განცალკევებული ვერ ვიქნები. ეს არის ჩემი გამოცდილება, მასთან შეხვედრა, ტრავმების ადგილი ჩემში, ჩემს ის რომ მე მასთან ურთიერთობდი, ის რომ მე მასთან თქვათ გარკვეული კონტაქტი მქონდეს, ვიცნობდე, მიღებული მქონდეს. ძალიან ხშირად არის რომ მიღებული არ არის ტრავმული გამოცდილება, მეტიც ხშირად არის, როდესაც ტრავმულ გამოცდილებას სახელი არ ქვია. ანუ შენ თვითონ ვერ არქმევ ადამიანი, რომ ეს იყო შენთვის ძალიან მტკივნეული და ჭრილობა დაგიტოვა. ამას გულისხმობ. კი, ამას გულისხმობ. როდესაც არ კონკრეტული სახელის დარქმევა არ ხდება ტრავმის, რომ რაღაც განპირობებული კი არისო, მაგალითად, აი ხშირად არის, რომ მაგალითად ქალბატონების ძალადობას არ არქმევენ ძალადობას, რაღაც მიაწერენ, თქვათ, გადაჭარბებულ სიყვარულს მაგალითად, ხო? ეს რატო ხდება? არ უნდათ რომ დაიჯერო ძალადობა, თუ ეგუებიან, თუ აი რა ფენომენია ხო? იცით, თავდაცვაც არის აქ ერთგვარი, იმიტომ რომ მე თუ ამას დავარქმევ სახელს, რომ ეს არის ძალადობა, აქ პასუხისგებლობა უნდა დავიღო იმაზე, რაც ჩემს ცხოვრებაში ესეც მტკინვეული მოხდა. უნდა განვახტო იმ ადამიანთან ურთიერთობა, უნდა გავწყვიტო პასუხი უნდა აგოს ამ ადამიანმა. ბევრი პასუხისგებლობა შემოდის და ამის ტვირთი ხშირად არ შეუძლია ადამიანს. ამის სიმამაცი არ აქვს ადამიანს. სიმამაცის ვერ ვიტყვი, არ გამბედაობასაც ვერ ვიტყვი. შესაძლებელია თქვა, სუბიექტური და ობიექტური რესურსები არ ქონდეს სათანადოდ, ხო? გამოცდილებაში არ ქონდეს ეს აუთენტურობა და ეს ღიაობა არ ქონდეს, თუნდაც ეკონომიკური, სოციალური მხარდაჭერები შემთხვევით არ არის, როდესაც ადამიანი რჩება ყოველდღიურად, თქვათ, ტრავმების შუაგულში, ხო? არ არის ეს მისი ბუნებრივი არჩევანი, განპირობებულია ეს ძალიან ბევრი ფაქტორი. ობიექტური რეალობით შეიძლება ზოგჯერ. კი. და არის ხომ ესეთ შემთხვევაც, რომ აი ჩვენ რაღაც ტრავმა გვახსოვს, მაგრამ რა თქვენ თქვით, არ ფიქრობთ ამ ტრავმაზე, გაურბიო არ თითქოს არ ყოფილა, ჩვენ თავს არ უღმავდებით, მაგრამ ეს იჩენს თავს შემდგომ და არ გინდა რომ დაარქვა ამას სახელი, რომ შეიძლება რაღაცა გეშველოს და თუ ხდება ესეც, მხოლოდ ძალადობაზე არ ვიძახი. აი რაღაცა არის. ხშირად უფრო ურთიერთობებს მოვიყვანდი აქ მაგალითად, რომ ძალიან ხშირად არის, როდესაც მაგალითად თუ კი ადრეულ ასაკში ხდება, თქვათ, საყვარელი ადამიანის დაკარგვა მშობლის ან შეიძლება მშობლის ჩამნაცვლებელი ფიგურის, ხო, ვისთანაც ბავშვს ესეთი უსაფრთხო მიჯაჭვულობა აქვს, ხშირად არის ხოლმე ეს მატრავმირებელი და შემდგომ მოწყვლადი ხდება ადამიანი ამ კუთხით, მაგალითად ზრდასრულ ასაკში
ძალიან უფრთხის ის ურთიერთობების დასრულებას, ყველანაირი რესურსით ცდილობს ურთიერთობის შენარჩუნებას, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს ტრიგერირებას ახდენს, ძველი, ასე ვთქვათ, ამ ტრავმული გამოცდილების გახსენებას და მეორეც, როდესაც არ იცის მან ამას, იმდენად მძიმე ტკივილია და გამოცდილებაში იმდენად მძიმე დაქვს. შემდგომ ეს, ვთქვათ, იჩენს თავს იმაში, რომ მუდმივად სჭირდება საყრდენი ადამიანის სახით. საკუთარი თავი კი არ არის საყრდენი ვიღაც, ვისაც დაეყრდნობა და, ვთქვათ, ემოციურ ნავსაყუდელს ახავს, ასე ვთქვათ. როდესაც ადამიანი არქმევს სახელს და საკუთარ თავთან, ვთქვათ, იცის, რომ ეს იყო მისთვის ძალიან მტკივნეული, ეს იყო მატრამვირებელი, მაგრამ ამაზე ვერსად ვერ საუბრობს. ვთქვათ, ვერც თერაპიაზე მიდის. ამ შემთხვევაში შესაძლებელია მოხდეს ტრავმის გადამუშავება? პირველი ნაბიჯი ალბათ, რაც თქვენ თქვით, როდესაც ვიცით, რა მოხდა ჩვენს ცხოვრებაში, რა შეიძლება იყოს პოტენციურად ტრავმული, გრძნობთ ამას და რაღაცნაირად ვხვდებით, ვუყურებთ ამას, შეიძლება სახელს ვარქმევთ. თუმცა იმისთვის, რომ ადამიანმა შეძლოს ობიექტურად შეხედოს ამ ყველაფერს, ამის გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია, ამაზე საუბარი, გამოთქმა, გამომშხავნება, იმიტომ რომ შესაძლოა საკუთარ თავთან საუბრობთ, ვიცით, აქ რთულია ხოლმე ობიექტური ხედვა შევინარჩუნოთ. როდესაც ჩვენ ვიწყებთ ამაზე ლაპარაკს, ადამიანი ნელ-ნელა დისტანცირებას ახდენს, ემოციურ დისტანცირებას და ემოციურად, როდესაც ცოტა შორიდან უყურებ ამ ყველაფერს, უფრო ობიექტურად შეგიძლია ეს სახე ქვა და გამკლავების თუ დაძლევის გზებიც უფრო კარგად ჩანს ასეთ დროს. და როგორ მუშაობთ თქვენს კლიენტებთან? სწორად ვამბობ ხო, კლიენტებთან. თქვენს კლიენტებთან, ანუ რა მეთოდები გაქვთ აი ტრავმასთან მუშაობას, თუ ჭირდება განსაკუთრებული მიდგომა? საინტერესო. ჭირდება განსაკუთრებული მიდგომა, განსაკუთრებით, როდესაც მწვავე სტრესული, როდესაც მწვავე სტრესული რეაქცია აქვს ადამიანს, ანუ როდესაც ტრავმა ძალიან ახალი მომხდარია და ამ დროს თერაპიული ინტერვენცია გულისხმობს ჯერ პირველ რიგში სტაბილიზაციის ეტაპს, როდესაც ჩვენ ელემენტარულად ერთმანეთს ვხვდებით, ერთმანეთთან საუბრობთ, როდესაც მას მხარდაჭერა აქვს, ცოდნა აქვს იმისა, რომ მე შენთვის მზად ვარ, მე მზად ვარ დავიტიო ეს შენი მთელი, ასე ვთქვათ, განცდები, შიშები თუ შფოთვები. ამ შემთხვევაში არ არის თავიდან მიზანშეწონილი რაღაცა ღრმა პროცესებით თერაპიის წასვლა, არამედ აქ და ახლა მე შენთან ვარ და შემიძლია, ანუ ამის კონტეინერება შეუძლო მე როგორც თერაპევტმა და შემდგომ ხდება, ვთქვათ, ტრავმის მახასიათებლებთან დაბრუნება. ადამიანი იხსენებს ამას, რაც უფრო უსაფრთხო გარემოში ხდება, ისმით უფრო ადვილად შეუძლია ყველაფერთან, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის გახსენება, ვთქვათ, ხო, საუბარი. ინტერვენცია ისიც, რომ რეგულარულად ადამიანი მოდის ჩვენთან მწვავე ტრავმის დროს, როდესაც იცის მან, რომ არსებობს სივრცე, სადაც ის თავისი სირთულით მიდის. ძალიან ხშირად, რატომ არის ფსიქოლოგიური ჩარევა მნიშვნელოვანი? ხშირად არის, როდესაც აი მწვავე ტრავმული გამოცდილების დროს ადამიანს თითქოს ეუბნებიან ესეთ რაღაცას, რომ რაღაცა უკვე კარგად ხარ, თავი ხელში აიყვანე, ამაზე მეტი რა უნდა მოხდეს და თითქოს პასუხისგებლობას ანიჭებენ იმისას, რომ იცი რა, ეხლა ჩვენზე იფიქრე. ამ დროს ადამიანს ამის რესურსი არ აქვს, ხო, თუნდაც შეუძლია რომ რაღაცნაირად გაგვირბოდეს, აქვს ამის უფლება უფრო სწორედ. და ამ დროს, როდესაც ადამიანი ობიექტურ სივრცეში გელოდება შენ და იტევს შენს ამ თელ სირთულეს და არ გაძლევს დამატებით პასუხისგებლობას, უკვე თერაპიული ინტერვენცია. თუ ყოფილ ასეთ შემთხვევაში თუ არის, რომ აი რაღაცა არ აქვს კარგად, შფოთვა აქვს, მოდის თერაპევტთან, მაგრამ ვერ აკავშირებს რა ტრავმასთან იყო, რა გამოიწვია, რამ დატოვა ეს კვალი და შეიძლება იქ საუბრიდან გამომდინარე რაღაცასთან მიხვიდეთ ან მივიდეთ, თვითონ რომ შეიძლება ეს კავშირში იყო ამასთან. შფოთვის დროს ასეა ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ შფოთვა რა არის? რაღაც მაღელვებს, მაფორიაკებს, ასე ვთქვათ, ძიმე დისკომფორტში მაგდებს ემოციური თვალსაზრისით, მაგრამ არ ვიცი ეს რა არის, ან ობიექტს არ ვიცნობ. შიში ხშირად გვერევა ხოლმე ეს და შიშიც რო ვთქვათ, ხო? შიში არის, როდესაც ზუსტად ვიცი, რომ რაღაცა აი ამის მეშინია, ობიექტი ჩემთვის ნაცნობია, ისიც მეშინია. შფოთვის დროს ეს გაურკვევლობაა. შესაბამისად, თერაპია ამაში ეხმარება ადამიანს, რომ რა დგას ამ შფოთვის უკან, რა შინაარსები, რა იწვევს ამას და ახლა აწმყოში რა ფაქტორები აღვიძებს იმ გამოცდილებას, რომელიც ახლა ჩემში რეალურად შფოთვას იწვევს. მედეა, აი თქვენ ახსენეთ ტრავმა, როდესაც ახალია, თქვით რომ აი მაშინ უფრო მწვავე მახასიათებლები აქვს მას, მაგრამ აი არის შემთხვევა ალბათ, როდესაც მოხდა ტრავმა იმ მომენტში ადამიანი თითქოს ძალიან მშვიდად შეხვდა ამ ყველაფერს და შემდგომ მას ეგონა რომ მშვიდად შეხვდა, ყოველ შემთხვევაში არ ქონდა ეს ფოთვა ისეთ განგაში და რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ იჩინა მახასიათებლებმა თავი, აი არის ხოლმე ხო ასეთ შემთხვევებიც? კი,
თავიდან ხშირად არის უარყოფის ფაზა, როდესაც არ ვღებულობ იმას, რაც მოხდა. ფსიქიკა ზოგავს თავის თავს, ფსიქიკა იცავს თავის თავს, არ ვარქმევა ამას სახელს გავურბივარ, ასე ვთქვათ, არ ვღებულობ, იმიტომ რომ მიღება რას გულისხმობს, რაღაც მე ვიღებ ამას, ესე იგი მე პასუხისგებლობასაც ვიღებ. ესე იგი რაღაც ამასთან მე მუშაობა მომიწევს. ხშირად ეს იმდენად უჭირს ადამიანს, რომ გაურბის ამას, რაც უფრო გადავადდება ეს. პირველ რიგში ის მინდა ვთქვა, რომ ესეც ბუნებრივი რეაქცია და ადამიანს გარკვეული დრო აქაც ჭირდება. თუმცა ხა მაგალითად, აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო, ვთქვათ, ძიმე დაავადების დიაგნოზი გაიგო ადამიანმა. ხო, აქ უარყოფამ შესაძლოა ერთგვარად ის დაიცვას დეპრესიული ფონისგან თავიდან, ხო? თუმცა თუ ეს უარყოფის ფაზაში დარჩა, სავარაუდოდ გადავადდება მკურნალობას, იმიტომ რომ არ მიიღებს ამ დიაგნოზს საერთოდ, ხო? და რაღაცაა მის გამოჯამრთელებას ამ თელ პროცესს შეუშლის ხელს. გასაგები, ანუ მნიშვნელოვანი აღიარება ძალიან რაღაცა გარკვეულ პერიოდის მერე მაინც საკუთარ თავთან. შეხედვა ამასთან, რომ დაინახო ეს და მაშინ როცა ის შეუძლია და ზოგს გონია როცა მიდის ფსიქოლოგთან, რომ რაღაც ფსიქოლოგი არის რაღაცა ისეთ სასწაულმოქმედი და შენ არაფერს არ და ფსიქოლოგი ყველაფერს იზამს. ამ ფსიქოლოგი მოგიგوارებს ყველაფერს. რამდენად მნიშვნელოვანია აი რაც თქვენ თქვით და არაერთხელ თქვით ყველა თემაზე ამას აღნიშნავთ ფსიქოლოგებთან, რომ მე როცა მოვდივარ თქვენთან, მე ვაღიარო, ანუ მივხვდი რომ მე რაღაც ჭირდება და მე დაგეხმაროთ მაქსიმალურად თქვენ თერაპევტს, რომ მე გავიხსნაროთ თქვენ რაღაცნაირად მიშველოთ. და არა უბრალოდ მე ჩემო თუ ყარაფერი არ ვაღიარო და ახლა მედეასთან რომ მე მედეა სასწაულს მოხდეს და მე იქიდან გამომავ მშვიდი. თერაპია არის ორმხრივი პროცესი. არ არსებობს თერაპიული მიდგომა, რომელიც კლიენტის მაგივრად რაღაცას სასწაულს მოახდეს, ხო? რამდენად რა ავლეს რა ახდეს გავლენას წარმატებულ თერაპიულ პროცესზე? რეგულარულობა მაგალითად, რამდენად ინტენსიურად ხვდებით ერთმანეთს და რამდენად არ გვაქვს ჩავარდნები აქ? ესეც ინდივიდუალური ალბათ საჭიროა. ინდივიდუალურ შემთხვევაში შეიძლება კვირაში ორჯერ შეხვდეთ, შეიძლება კვირაში სიმძიმიდან გამომდინარე სტანდარტულად კვირაში ერთხელ. მზაობა, ღიაობა იმისა, რომ მე მინდა მასში ჩართულობა, მე ვერ თვე როგორც კლიენტი, ხო? ღია ვარ, რაღაცნაირად ვაზიარებამ ჩემს თქვათ ტკივილს და თერაპევტი ეხმარება, რომ აი ამ გზაზე, რომელიც ხშირად ძალიან ეკლიანია და საერთოდაც არ გულისხმობს, რომ თერაპიიდან აუცილებლად ბედნიერი გადის ადამიანი, პირქით არა, ხშირად არა. აი ამ გზაზე შენს გვერდით ვარ. თუნდაც აი ამ ტრავმასთან რომ მიხვიდე, დაინახო, შენ მარტო არ ხარ, ჩემი მხარდაჭერა გაქვს. და ამ პროცესში მარტო არ იქნები, როგორიც არ უნდა იყოს ეს. და მნიშვნელოვანია, რომ ფეხ თერაპიული პროცესი რატომ არის ღირებული? აი ამ ტრავმასთან შეხვედრის გზაზე ადამიანი რესურსებით უნდა აღიჭურვოს, ხო? რომ რაღაცნაირად შეიარაღებული შეხვდეს ამ ყველაფერს. გაძლიერება და ინტეგრირება არის ამ შემთხვევაში თერაპიული მიზანი. და ალბათ როდის მიხვდეთ, რომ სპეციალისტ მიმართოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. ხომ, რაზეც არ გაგვიწია პასუხი. რაზეც არ გაგვიწია პასუხი. როდის არის საგანგაშო ეს, თქვათ, შეგრძნებები, მახასიათებლები, როდის ვეღარ ავიყვანთ ჩვენს თავს ხელში, როგორც პოპულარული გამოთქმა რაც არის და როდის ვერ დავეხმარებით მარტო ჩვენ საკუთარ თავს. ახლა რაღაც ტრავმაზე ვსაუბრობთ, მაშინ უფრო ტრავმის კუთხით გიპასუხებთ ამაზე, როდის მივიდეთ ამ შემთხვევაში. კონკრეტულად ტრავმასთან მიმართებით საუბრობთ. თავდაპირველად ტრავმაზე რეაქცია ძალიან ბუნებრივია, რომელიც შეიძლება გამოხატული იყოს წვავე ემოციური მდგომარეობით, თქვა, ცილის დარღვევა, კვების დარღვევა. არის რაღაც ეტაპი, რაც ადამიანს სჭირდება, რომ ამასთან თქვა, კონტაქტში მოვიდეს. თუმცა თუ ეს ძალიან დიდ ხანს გრძელდება, თუ ადამიანი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რჩება უსიცოცხლო ენერგიით, უჭირს თქვა, ყოველდღიურობაში მას არსებობა, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს რისკი, ან იყოს პოსტტრავმული სტრესული მდგომარეობა, პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, რასაც ვეძახით, რაც გულისხმობს ესეთი გახანგრძლივებული ვადით ამ მდგომარეობაში დარჩენას, რომელსაც აქვს რაღაც თავისი მახასიათებლები, ხო, მაგალითად, აი ეს სიფხიზლე, როდესაც ვთქვათ, ადამიანს კონცენტრაციის მოდუნება არ შეუძლია, ელემენტარულად მშვიდ მდგომარეობაში ყოფნა არ შეუძლია, როდესაც ის მუდმივად გაურბის სტიმულებს, რომელიც პოტენციურად აბრუნებს და ახსენებს ტრავმულ გამოცდილებას, უფრთხის მაგალითად იმ ადგილებს, რომლებიც რაღაცნაირად შეიძლება ახსენებდეს იმ მოცემულობას, რომელშიც მან გარკვეული ტრავმა მიიღო, ხო? როდესაც არ აღიარებს ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია თერაპიული ინტერვენცია მოხდეს, რომ ეს მდგომარეობა არ გახანგრძლივდეს, ეს ძალიან დიდი ხნით. არ გვაქვს თერაპიის საშუალება, ხომ? თქვათ, ესე სიტუაციაზე ვამბობ, აი, სულ თქვით ვარჯიშებზე რას გვეტყვით და ზოგადად აი ცხოვრების ჯანსაღწესზე და ფიზიკურ აქტივობაზე, რამდენად ჩვენის
აი რამდენად გვეხმარება ამ პროცესში ტრავმის გადალახვაში. კი, როგორც კიდე მინდა ამაზე გავმეორდე, რომ როდესაც რაღაც ძიმე მოვლენა მოხდა ადამიანის წინაშე, მაშინვე რა თქმა უნდა ის თერაპიაზე არ უნდა გაიქცეს და თავისი ბრძოლის უნარიანობა ამ შემთხვევაში ის რესურსები რომელიც აქვს მნიშვნელოვანია რომ გააქტიურდეს, ხო? თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ეგ გარშემომყოფები მაგალითად თუ ამაში დაეხმარებიან ადამიანს. პირველ რიგში მხარდაჭერა, რომ ძნელია ჩვენს რესურსო მდგომარეობაში გვაგდებს ხოლმე ის რომ ვერაფერს ვერ შველით ახლა იმას რაც შენთან მოხდა, თუმცა მზადვარ დაგითმო ეს ჩემი ემოციური საცავი და დავიტიო ეს ყველაფერი და მეორეც ერთი თუ რაღაცა წვავე მდგომარეობა, აი რაღაც ცხელი სიტუაცია ასე ვთქვათ, შეიძლება ადამიანს ვთხოვოთ რომ ელემენტარულად იგრძნოს ახლა სადაც არის, სად ის მაგალითად გარშემო რა ხდება, რას ხედავს, რა ფერებია, რა კლიმატია, რას გრძნობს, რომ აქ და ახლა ყოფნის შესაძლებლობა შევუნარჩუნოთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საუბრისთვის. ფსიქოლოგი მედეა გელდიაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.